გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემს გაუწყობთ ჩვენ მარიამ ტაკძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის ანონსს. საოჯახო ტიპის საცხოვრისი და შეზღუდული შეძლების მქონე პირთა საჭიროებები. ფინეთისა და შვედეთის გზა ნატოსკენ ადრეული განათლება და პრაქტიკა. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. Ако შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ დარჩი ჩვენთან ერთად და იაქტიურად გადაცემის Facebook გვერდზე. Ახლა კი პირველი ჰეშტეგის დროა, ივანე. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგი თახლოდება 14 ივნისი საქართველოსში შეზღუდული შეძლების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე. თემატურად საგულისხმო ინფორმაცია, რომ 2021 წლის ოქტომბერში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ სანიმუშო მოდელად აღიარა ორგანიზაციის ხელი-ხელ სერვისები. Საოჯახო ტიპის სახლების შეზღუდული თუ სხვა ტიპის ბიოფსიქოსოციალური საჭიროებების პირთათვის. Ამ პროგრამას ორგანიზაცია ხელი-ხელ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში 2010 წლიდან ავითარებს. Უფრო მეც, როგორც პროგრამის შესახებ ასევე შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ყოველდღიურობის საჭიროებებისა და გავრცელებული ბარიერების შესახებ ორგანიზაციის ხელმძღვანელი მაია შიშნიაშვილი შემდეგ ინტერვიუში მოგვიყვება. Ხალბატონო მაია, გამარჯობათ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ინტერვიუს ფარგლებში უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ყოველდღიურ ცხოვრებაზე, საოჯახო ტიპის საცხოვრისების მნიშვნელობაზე, ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკასა და საზოგადოებრივ აზრზე. Თუმცა უნდა დავიწყოთ ასევე თქვენი ორგანიზაციისთვის და ზოგადად სერვისისთვის ძალიან მნიშვნელოვან მიღწევაზე საუბრით. გასული წლის განმავლობაში ორგანიზაცია ხელი-ხელს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ სამაგალითო მოდელად აღიარა და ის სერვისი, რასაც ეს ორგანიზაცია გასცემს, საინტერესო რას ნიშნავს ეს აღიარება კონკრეტულად თქვენთვის, ორგანიზაციისთვის და თავად სერვისისთვის, რადგანაც ეს ერთგვარად სიახლეა ჩვენი მოცემულობისთვის, გულისხმობ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თუ სხვა ფსიქოსოციალური საჭიროების პირთა დიდი ინსტიტუციებიდან გამოყვანას და საოჯახო ტიპის საცხოვრის ში მცხოვრებას, რომ დავიწყოთ ამ თემის მიმოხილვით. კი ბატონო, ეს საკმაოდ ჯერჩი საამაყოა ჩვენთვის, საამაყო იმდენად, რამდენად 10 წელია რაც სერვისი დავიწყეთ, აი დავიწყეთ სრულიად ნულიდან, მსგავსი მაგალითი არ ყოფილა საქართველოში, არამხოლოდ საქართველოში, საერთოდ რეგიონში არ ყოფილა, მე გულისხმობ გარშემო ქვეყნებს მსგავსი ტიპის მომსახურება, ანუ თემზე დაფუძნებული, ანუ სერვისი საცხოვრისები, რომლებიც არსებობს ჩვეულებრივ მსგავსად სხვა ოჯახებისა და მსგავსად სხვა საცხოვრებლებისა შეშიმოპირებისთვის, ოღონდ ხო მსგავსი აქამდე არ ყოფილა ასეთი ორგანიზებული სერვისი და ძირითადად იყო დიდი ინსტიტუციები, ანუ თავშესაფრები, დიდი ზომის თავშესაფრები, სადაც მაინც შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები მათი მდგომარეობიდან გამომდინარე, აი ამ ნიშნით სეგრეგირებული, განცალკევებული იყვნენ საზოგადოებისაგან, დანარჩენი საზოგადოებისაგან. ანუ გამოყოფილი იყვნენ არამხოლოდ საცხოვრებელი ადგილით, არამედ ცხოვრების სტილით. ანუ ვერ იღებდნენ მონაწილეობას საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მე გულისხმობ ძალიან ელემენტარულ რაღაცასაც კი, როგორც არის მაგალითად გარეთ გამოსვლა ქუჩებში გასეირნება, გარეთ გამოსვლა საყიდლებზე, მაგალითად კინოში წასვლა, მაგალითად პროფესიული განათლების მიღება, დასაქმება და ასე შემდეგ. ანუ ეს თავშესაფრები იყვნენ არამხოლოდ სეგრეგაციის, ანუ პრაქტიკულად იზოლირების ადგილი. საზოგადოება ცხოვრობს თავისი წესებით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, იმიტომ რომ მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან, ცხოვრობენ აბსოლუტურად განსხვავებული წესით, სრულიად იზოლირებული იმ თავის სამყაროში. ანუ დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ, აი რაღაც საკონცენტრაციო ბანაკების ან ციხეების ტოლფასია. ოღონდ განსხვავება ის არის, რომ აქ არავინ არ ჯდის მათ ოფიციალურად. ეს არის თითქოს და ზრუნვის ადგილი. მაგრამ რეალობა გამოდის ესეთი, იმიტომ რომ ცხოვრებაში რო ჩაერთოს ამის მხარდაჭერას ვერ ახერხებს, განა იმიტომ რომ არ უნდათ. ფორმა ისეთი ზრუნვის, რომ არ გამოდის მსგავსი ტიპის ჩართულობა სოციუმში.
Да, сорет есть принцип, что эсарим товары схвалба, что они саудяхо типис, мам сахуре, без ромелис. Сатсхов, гулисхов сатсховрис, ромелис зустат, и сетиве убанчия, и сетиве калакчия, и сетиве сахлчия, рогот. Титоли, что это гани сахли, да сатсховребели. Да, хардач эрацарис, адамьянис, там уки, деблобазе ориентиребули. Сазугадой бриют схоребаши, чартулобазе ориентиребули. Калбатом моя титли сенда куко регион Швейцарии скапси сахлеби, магалитет патумши куко титли шесрул дарат скайхс на саудях хоте писат скорбисе, чо ингадам габич купирам да имет вистин вимко пебодит кавитанит мат скорблеби, саинтересуа рокорит кабода куала пери жори коткан идея, шенда орията сатт алсродисат ткан сахши гурджанши да пузнет ирвали сахли рокорт куарат модели да магалити упро Ортладро мимо выхилот эс тема да эс фактери. Батоно. Вроде сад ставит расхвата шорос. И момент, чи де институционализация зе накрылбат фикроб. Де ану чеми цодна да гамут слиба. Ше зудули, ше сад зловис кон пире бише сахеб. Да мати цхоре бише сахеб. Ари кое се ти парто, рогор стресс арес. Вроде сад чем шул зе фикроб. Ди ра икнеба шем дгом. Ши ма шем деград агар викнебит. Че ану агар викнебит да эс асе цуна мухдес. Если вану эгари принцип, что канон зомиревам, чтобы лебить и напрягунуть аудитет, то чё машуле магак залон цхоурева, ха, а ира мухтеба машин, вроде сац миагар викнеби, а нчели ба вико, маграм укуй агар кондес, им денише сац лебло баро, чем шул срац чирдеба, и сети типис хардачера, сатана дом хардачера гавуцея, ха, да ай ам дрос пиролекши Пикровди има, сей дрес раухария, чем шулс ратуарис дрес асети лаги, хо? Да вухуребди, да ухтебоди, ро изалям бедниерия миси гарем отсути, ми торок вела хейдаус мис сурвилс, миси сурвили, миси твисебе бига сагебия, раз геубнева, ми ухдаути мисару армет хойлепс, гасагебия, да ми ухдиро ту чуен агар викнебит миси биологиури оджахи. Машин унда гачдес сервиси, ромелит залян Ахлосит геба, да и залем сгавси икнеба, а миси биологиури оджахи. Тану сервиси, ромелиц дай нахавс миссуру илепс, сихару илепс, цухи илепс. Да, ყველაფერშეც деба, ром упасухос ам ყველაფერს. Да дай хмарос мас реализацияши. Ану, ყველაფერ имаши расат дрес миси оджахи багетет. Да, машин, чуен им хардам чари ихо, понди гия сазугадо еба, Да, схватешь, что тели ригит, лебис ган молобаши, холод машем, да, град сахем ципом, практику лат срула тайго, пасухес пеблоба, укве, агияре был модельзе, холод машем, да, когда кутова, фондма, ану гагуадзлиера, гамут стилеба мукца, гуасцавла, да, шесадзлеба мукца, роб укве, кеханас, Чуени ведзалебит, гагоцко ис, рацари, гасакетебели, да дасанерги. Да принцип, ши батуми сахлец, мхолот машем дек давицкет, родесац, сахем цифом дахлобит, 80% дапинансебиса тавистав зеаиго, да могуянебит батуми с мериям, рана дапинансебит, чем увидару, да и данарчени цилиц, рац чирдебо, да мом сахуребис, им то пинансеб, залиан дидим нишолобак тависит, арвитардеба, мсгавси типи сервисеби. Сахем цифом, эс уна узу Рунвел косасе тим пинасури ту не бисмерис хвате бис хардачерит. Сервисе би унда икос максималурат мимо пантоли асети типи сервисе би регионепши. Ану рато. Залиан дидим нишолоба акром адамияни номсахуре баси гепс ик сайда нацарис. Садат мас акус сам санатсноботре. Ан аус натесаве би. Ану адамияни туари магалита дачари да наруна мидиодес кахечим. Им торо икарис сад антипис мобсахуреба. Арамит унар чебодес аджарашиве, имиторо ик ахлоблеби гавс, санацнобу гавс, эс уртиертобеби არ უნდა გაწყდეს პირიქით там ურთიერთობებში უნდა დავეხმაროთ. Რას ნიშნავს ზოგადად საქართველოში, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი ყავს, ძირითადად ზრუნვის მთელი ტვირთი პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ დედებზე მოდის. დღეს ძალიან ბევრი დისკუსია კვლევა თუ სტატია გვხვდება ამ მიმართულებით, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ეს თემა რაღაცნაირად იყო, ასე ვთქვათ, დახურული და ტაბუირებული. ძალისხმევა ბრძოლა არასდროს Да, არის 24 საათიანი პირდაპირი გაგებით და მნიშვნელობით. Ძალიან რთულია და რეალურად
ალბათ აი ეს პირველი შოკი, ტკივილი, როდესაც აღმოაჩენ, რომ შენ შეზღუდული შესაძლებლობები აქვს, აი ეს გლოვის განცდა, ბევრს არ აქვს. თავდაპირველად თითქოს არც მე არ მქონდა, არასოდეს არ სტიგმატიზებული ვიყავ, იმიტომ რომ არასოდეს არ დამიმალავს, რომ ჩემ შულს რაღაც პრობლემებს ვამჩნევდი განვითარებაში. Маграм мере худеби, რომ რეალურად გაწუხებ შიგნიდან რაღაცა გრღნის და უპირატესად ეს გამოწეულია ალბათ შენი არასწორი მოლოდინებიდან. Თან მით უმეტეს, როდესაც გარემოს სტიგმატიზებული დამოკიდებულება, არასწორი შეხედულებები და მითები კი რომ ჩვენზეც მოქმედებს. Ანუ გვიჭირს ჩვენი ტკივილის გარეთ გამოტანა და მეორე მხრივ, როდესაც ჩვენ გადავლახავთ აი ამ მომენტს ტკივილის განცდას, რა ხვდებით, რომ ჩვენ ჩემი შვილი როგორიც არის, ასეთი არის საყვარელი, არაჩვეულებრივი, გადასარევი და ის საოცარ სილამაზე საძლევს ჩემ ცხოვრებას და მზათვარ ეს ყველაფერი სიხარული გარეთ გავიტანო, მე უკვე გარემოდან ვიღებ ძალიან დიდ ნეგატიურ ემოციას, ვიღაცა ესე თავს აქნევს და ვეცოდებით, მაშინ როდესაც მე უკვე მიხარია და მე უკვე გადავლახე თვით შეცოდების ამბავი, ან მაგალითად ძალიან აგრესიულია, როდესაც ჩვენი შვილების ქცევას ვერ იღებს და ამას აბრალებს გაუზრდელობას, ასე ვთქვათ. Ну, ай, риги ртули, ჩვენთვის ртулат мисагები დამოკიდებულებებია. Ан მაგალითად, როდესაც პროფესიონალისგან ხვდებით ძალიან არასწორ დამოკიდებულებებს, მაგალითად, მედიკოსი, რომელიც გეუბნევა და რომ ამისგან არაფერი არ გამოვა. Да დღესაც კი ზოგიერთ მშობელს ეუბნება, რომ მიატოვე და ჩააბარე სადღაც. ეს არის ძალიან რთული, როდესაც სტიგმა სტიგმით არის გაჯერებული საზოგადოება და მათ შორის პროფესიონალთა ზოგიერთი წარმომადგენელი ნაცვლად მხარდაჭერისა ძალიან არასწორ მესიჯებს გაძლევს და რეალურად არ გაძლევს იმ სიხარულით თკბობის შესაძლებლობას, რაცაც შენთვის შვილს მოაქვს. Მე მაქედან გამომდინარე კიდე სერვისების სიმწირე გიძევს ბრძოლა ყველა ეტაპზე, ბრძოლა სამედიცინო ჯანდაცვიდან დაწყებული, მე გაგრძელებული სკოლამდელი აღზრდის ადგილებით, სადაც შეიძლება უბრალოდ არ შეგიშვან, იმიტომ რომ შენი შვილი განსხვავებულია და ამისთვის დრო არ აქვს. აღზრდელ მასწავლებელს რომ დანარჩენ ბავშვებს მივხედო თუ ამას, მაგრამ ვერ ხვდება რომ ეს ამას რო ამბობს, ისიც დანარჩენი ბავშვის მსგავსია და წესით არ უნდა გამოაცალკევოს, ყველასთვის უნდა მოძებნოს შესაფერისი დრო და მიდგომები ინდივიდუალურად. ასევეა სკოლაშიც, სკოლაშიც ყოველდღიურად ხვდებით ბარიერებს. ანუ ყველა ნაბიჯზე გვიწევს ბრძოლა, რომ შენი შვილი იყოს ზუსტად ისევე ჩართული და მიღებული, როგორც სხვა არაშიშემო ბავშვი. და მე დროთა განმავლობაში იღლები, იტანჯები, ემოციურად იფიტები და რეალურად აი ამ გადმოსახედიდან რომ ვფიქრობდა გეუბნევიან, რატო არ გიხარია შეზღუდული შესაძლებლობის ქონე ბავშვის დაბადება, ხო? აი ამ მდგომარეობაში, როცა არაფერი მხარს არ გიჭერს, რთულია ამ ყოველდღიურობას დამოუკიდებლად შეებრძოლო. თქვენი შეფასებით და უშუალო გამოცდილებით, რამდენად არის შესაფერისი ადეკვატური და თანმიმდევრული არსებული სერვისები და ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკა საჭიროებებთან ახლოს, რაც აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს? იცით როგორ არის, ხანდახან მგონია, რომ ამ ეტაპზე ჩვენი ქვეყანა უკვე ისეა, რომ ქაღალდზე რაღაცები გაცილებით უკეთ არის დალაგებული, ვიდრე რეალობაში. თუმცა იყო ის პერიოდი, როდესაც კანონმდებლობები, იგივე კონვენციები და რაღაც, მაგალითად არ იყო
ქვეყნის მიერ რატიფიცირებული, ხო? პოლიტიკა, სტრატეგიას, კანონმდებლობებს სჭირდება გადათარგმნა რეალობაში, სახელმწიფო მიდგომებში, სხვადასხვა სერვისების განვითარებაში და შემდგომ უკვე ეს ყველაფერი მიდის ფინანსებთან, რომლებმაც ეს უნდა შესაძლებელი გახადონ. Ай, აქ უკვე ცოტა მოვიკოჭლებთ, იმიტომ რომ არ არის სათანადოდ პასუხგაცემული ყველა საჭიროება. Დავიწყოთ ძალიან ელემენტარულით, იმისთვის რომ ვიცოდეთ რამდენად ვცემთ ყოველ პრობლემას პასუხს, უნდა ვიცოდეთ რამდენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ყავს, ხო? ჩვენ დღევანდელი სტატისტიკა დაახლოებით 3%-ია საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. Რაც ცალსახად არასწორი რიცხვია. გამომდინარე იქიდან, რომ ყველა კვლევა გვეუბნება, რომ ნებისმიერ საზოგადოებაში 15%-ამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანია. Ანუ ეს უკვე გულისხმობს, რომ დაახლოებით 12-13% მოსახლეობის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსახლეობის დაკარგული. Ანუ სისტემა ვერ ხედავს. Система ვერ ხედავს და შესაბამისად შეუძლებელია უპასუხოს მათ საჭიროებებს. Დანარჩენი უკვე ხო ამის იქეთ მოდის უკვე, კაი, ვიცი, დაახლოებით 3% მაინც ხო ვიცი, ხო? მაგრამ ამ 3%-ში ვის რა საჭიროებები გვაქვს? ეს ხომ არ არის რაღაცა ერთი ჰომოგენური massa, რომელსაც ერთნაირი საჭიროებები აქვს. შეზღუდული შესაძლებლობის ქონა ნიშნავს, რომ თითოეულ ადამიანს აქვს რაღაცა გამორჩეული საჭიროება, რომელსაც უნდა უპასუხოს სახელმწიფომ, სერვისმა თუ ასე შემდეგ. ვიღაცას მაგალითად ეს საჭიროება მარტივი უსაფრთხო გადაადგილებისთვის, ან პანდუსი, ან ინფრასტრუქტურის მოწყობა, ან დამხმარე საშუალებები, ეტლი, ან ყავარჯენი, ან ასე შემდეგ, მაგრამ ვიღაცას ეს საჭიროება ასისტენტი, პერსონალური ასისტენტი, იმიტომ რომ ფიზიკურად ადამიანი მოძრაობს, მაგრამ უჭირს ორიენტირება გარემოში, სივრცესა და გარემოში, ხო? აბსოლუტურად განსხვავებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თითეული პირის საჭიროება. Да, ქალბატონო მაია, ბოლოს აუცილებლად უნდა კითხოთ ისე და ისე თქვენი სურვილების შესახებ და ერთგვარად რჩევების შესახებ მშობლებისთვის და განსაკუთრებით დედებისთვის, ვინც ახლა აღმოაჩენს თავის შვილის სხვადასხვა მდგომარეობას, თუ უკვე თქვა სრდასრული შვილი ყავს და არ იცის რა იქნება შემდეგ და ეს შეიძლება იყოს მისი მთავარი შეში და წუხელი. Убрал цашуалеба არ უნდა მიცეთ გარემოს, რომ ჩვენი სიხარული, სიყვარული ბედნიერება იმისა, რომ ჩვენი შვილია და ჩვენს გვერდზე ვართ და ჩვენ შეგვიძლია მასზე ვიზრუნოთ და მას ვუყვარვართ და ამ სიყვარულით დავტკბეთ, ხო? ამით ბოლომდე ვისი ამოვნოთ. ყოველი წუთი, ყოველი წამი ამ სილაღისა შევირგოთ. Როდესაც ама შეძლებ მე ბრძოლასაც ბრძოლისთვისაც მეტი რესურსი გექნება, განწყობა მეტი გექნება და ვიპოვოთ მხარდამჭერები, იმიტომ რომ საბედნიეროდ მიუხედავად იმისა, რომ მე ვისაუბრე ძალიან ბევრ დამკვიდრებულ სტერესტიგმებზე და სტერეოტიპებზე, გარშემო ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ჩვენ საყრდენად იქცევა თუ ყველაფერს მოუყვებით იმაზე, რასაც ჩვენ განვიცდით და არ ჩავიკეტებით და არ დავმალავთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო მაია დათმობილი დროისთვის. მადლობთ. მადლობა თქვენ ასეთი ინტერესისთვის. 1 ივნისს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. დღე იმის შესახსენებლად, რომ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს ბავშვთა დაცვა და კეთილდღეობა, უზრუნველყოს სიცოცხლის, ჯანმრთელობის, საცხოვრისის უფლება, ხელმისაწვდომი განათლება და უსაფრთხო გარემო. Შემდეგი ჰეშტეგი სწორედ ბავშვებს შეეხება, თადრეული განათლებისა და ზრუნვის შესახებ. სტუდიაში გავაგზავნებთ სტუმართან ერთად საუბარს. ჩვენ შემოგვიერთ და ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ხათუნა დოლიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ხათუნა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის.
მოწვევისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. Მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ, ადრეული ბავშვობა კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდია თითოეული ადამიანისთვის და შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადრეულ განათლებაზე და ასე ბავშვობის სრულნოზე, მნიშვნელოვანია ვისაუბროთ თვითონ ამ ტერმინის მნიშვნელობაზე, განმარტებაზე, რას მოიცავთ და ჩვენს მაყურებელს სწორედ ამის შესახებ როუთხრათ, რას ნიშნავს ადრეული განათლება და რა ფორმითაა დღეს საქართველოსში წარმოდგენილი. Кида ერთხელ დიდი მადლობა მოწევისთვის, ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ვაშუქებთ, იმიტომ რომ საჭიროა საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით, რას ნიშნავს ხარისხიანი ბაღი. ხა ეს თითქოს მარტივი კითხვა, რას ნიშნავს ადრეული განათლება? Ძალიან ბევრი კომპონენტისგან შედგება. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ სისტემაზე, ადრეული განათლების შეშვილია ვისაუბროთ კონკრეტული ბაღის, ვთქვათ, მაგალითზე, ორივეს გავშლი, მაგრამ თავარია ვთქვა ის, რომ ხარისხიანი ადრეული განათლება არის მნიშვნელოვანი და დავუმატებდი კიდევ სიტყვა ხარისხიანს, იმიტომ რომ აი თქვენ აღნიშნეთ, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდია და ნამდვილად კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდია, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, რასაც ბავშვი ნევროლოგიურად, იგივე თავის ტვინი, ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, მეტი ინტენსივობით ვითარდება. Да, ეს არის პერიოდი, როდესაც არ უნდა გამოტოვონ უფროსებმა და მისცენ მაქსიმალური ბავშვებს იმისათვის, რომ განვითარდნენ და თავიანთი მაქსიმალური პოტენციალი გამოავლინონ. Მაგრამ ეს შესაძლებელია მხოლოდ ხარისხიან გარემოში, ანუ იმ გარემოში, რომელიც ბავშვის საჭიროებებს პასუხობს და ბუნებრივია ბაღიც უნდა იყოს ხარისხიანი. ახლა რა შეეხება ხარისხიან ადრეულ განათლებას, ხო, ახლა სისტემურ დონეზე თუ ვისაუბრებთ, ეს ნიშნავს კვალიფიკაციურ კადრებს, ეს ნიშნავს ხელმისაწვდომობას, რომ შეიძლება მქონდეს კარგი ბაღი, მაგრამ ერთისთვის ხელმისაწვდომია და მეორისთვის არა და უკვე სისტემურ დონეზე ვერ ვიტყვით, რომ ადრეული განათლება ხარისხიანი გვაქვს ქვეყანაში. ეს ნიშნავს საკანონმდებლო რეგულაციებს, ეს ნიშნავს მონიტორინგს, მართვის პრინციპებს და ბაღის დონეზე, რომ ვთქვათ, აქაც არის კარგი ხარისხიანი, ეს ვთქვათ, კომპეტენტური პერსონალი და აღმზრდელები, გამართული ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ამას თავისი სპეციფიკა აქვს, როგორ გარემოში უნდა იყოს ბავში, როგორ შიდა სივრცეები, ისევე გარე სივრცეები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორი საგანმანათლებლო პროცესი მიდის იმისთვის, რომ ბავშვებმა ისწავლონ, ითამაშონ, განვითარდნენ. ახლა ეს სიტყვაც ისწავლონ და განვითარდნენ, ბევრ სხვადასხვანაირად ესმის და აქაც უნდა დავკონკრეტდეთ, რომ ადრეულ ასაკში, პრინციპში სკოლაშიც, ხომ ეს სწავლის პროცესი უნდა იყოს ბავშვის ინტერესზე მორგებული. ქალბატონო ხათუნო, აი რამდენად არის შესაძლებლობა ვითარება, ძირითადად განსხვავდება ქალაქების თუ სოფლების მიხედვით, რამდენად არის იმის შესაძლებლობა, რომ ბავშვის ინტერესებზე იყოს მორგებული სხვადასხვა სახის აქტივობა, რაც ბავშვებისთვის შექმნის სასურველ და კეთილ განწყობლურ გარემოს, ასე ვთქვათ, და ასევე აქვე ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით საინტერესოა სახელმწიფო რეფორმით არის ჩართული, ასე ვთქვათ, ადრეული განათლების პროცესში და რამდენად არის ეს ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ იმისთვის რომ იყოს შესაფერისი და შესაბამისი გარემო, სახელმწიფოს როლიც უნდა იყოს შესაბამისი. Ახლა თქვენ შეხედეთ ისეთ საკითხს, რომ ბუნებრივად გადავდივარ იმ გამოწვევებზე, რაც ჩვენ სისტემაში არსებობს და რა უნდა გაკეთდეს ამისთვის, ხო? ანუ პირველი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ყველა ეს კომპონენტი, რაც ხარისხიან სისტემაში ჭირდება, ეს კომპონენტი უნდა იყოს დაკმაყოფილებული. ეხა უფრო მარტივად რო ვისაუბრო და გასაგები იყოს მსმენელისთვისაც, ხო, აი რას ნიშნავს ხარისხიანი ბაღი, აი ბაღში რო შევიხედოთ და დღეს სწორედ კონფერენციაზეც ქონდა ამაზე საუბარი, ხო? ამის შესაძლებლობა უნდა ქონდეთ ახსნელებს, რომ ეს უზრუნველყონ, ხო, რესურსების თვალსაზრისით, სივრცის მოწყობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბავშვი ამ ასაკში უნდა დაკავდეს სხვადასხვა ტიპის თამაშებით და ამას უნდა იძლეოდეს, როგორც ოთახის მოწყობა, ესევე ის რესურსები, რასაც იქ უზრუნველყოფთ და ბუნებრივია აღმზრდელის ის კომპეტენციები, რომ შესთავაზოს ეს მრავალფეროვანი გამოცდილებები. და მთავარი კიდევ ეს, რომ ეს სწავლის და განვითარების პროცესი უნდა მიდიოდეს აუცილებლად თამაში და ბავშვის თამაშის ინიცირებას ვერ მოახდენ, თუ მის ინტერესებზე არ არის მორგებული და ეს ინტერესებიც კიდევ უნდა დაინახოს აღმზრდელმა, რა თქმა უნდა. ახლა რაც შეეხება სახელმწიფოს მონაწილეობას, ძალიან ახლა გვაქვს საკანონმდებლო რეგულაციები ამ მიმართულებით, გვაქვს ძალიან კარგი ხარისხის სტანდარტი, მაგრამ რთულია ამ ხარისხის სტანდარტის იმპლემენტაცია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი გამოწვევები არის იმ მხრივ, რომ აი ეს სტანდარტი, რომელიც მართლა ევროპულ სტანდარტებთან არის შესაბამისობაში, ეს რაღაცნაირად აღსრულებული იყოს.
Амнезлши, аутсорсат, саубробт, чуен пагебзе, ойлас, канцхобот, эсмис, багира, сундаем, сахура, подеста, буне бровиет, конечно, сколотста, хширят, атом, ват, сахар, ткомарю, базот, саубробен, сколос, да, бах, сайт, сайт, газеган, хила, тумца, бах, сагутари, функция, сагутари, да, туртуак, тунац, аксас, да, сукайк, амзадеп, сколос, сразу, и тади, унара, без гамутари, пасунда, утсобдес, хилста, трес, тконим, гамутслебне, гамум, динаре, рариалу, багок, пагебши, эм, сахура, патварс, ордимидия, Акарис енобриви унареби, ромис мати енобриви компетенция ганвитартес, акарис шемецнебити унареби, хоро шедзлот, шемокмедебитеби гахтнен, проблемис гадечра шедзлот, левит истаблон да ахмуачинон самхаро, да асе шемдег, ано ак адреули ганатлебас, унда им сахуребодес, баушис мравафр ганвитаребас, да. Ძალიან მნიშვნელოვანია, რა იგივე საგანმანათლებლო პროცესი, რაზეც ვამბობ, აი სწორედ აი მრავალმხრივობას უზრუნველყოფდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა უყურებდეთ ადრეულ განათლებას, როგორც მზაობას სკოლისთვის და ესეც არასწორად არის გაგებული, იმიტომ რომ სკოლისათვის მზაობაში გულისხმობენ რაღაც კონკრეტულ აკადემიური უნარების განვითარებას, ხო? Ეს არის ადგილი, ბაღი, სადაც ბავშვი თავს ბედნიერად უნდა გრძნობდეს და ბავშვი თავს ბედნიერად გრძნობს მაშინ, თუ იმასწავლოს, რაც მას აინტერესებს, თუ თავის ცნობის მოყვარეობას იქ მაყოფილებს, იმიტომ რომ ბავშვი დაბადებით არის ცნობის მოყვარე და არასწორ გარემოში როცა ხვდება, ჩვენ რაღაცნაირად ვთქვნავთ აი ამ ცნობის მოყვარეობას. Да განათლება და სწავლების პროცესი არ გულისხმობს ინფორმაციის მიწოდებას, ხო, რომ მე უფროსი რაღაც მეკითხა ბავშვი, მე უბრუნებ გარკვეულ რაღაც გამზადებულ ინფორმაციას, იმამდე დაიმახსოვროს, მე რომ კითხა უკან დამიბრუნოს, ხო? ამაზეც ჰქონდა დისკუსიები კოლეგებთან, რომ აბა რა არის მაშინ, როგორ უნდა ისწავლოს ბავშვმა აი კომპეტენტურ აღზრდელთან ერთად, ხო? აი კითხავს, როდესაც დაგისვამს, ხო, იგივე ამ კითხვის უკან შებრუნება, რომ შე როგორ ფიქრობ, ეს როგორ არის, ან მოდი ერთად ვიფიქროთ, სად შეიძლება ამაზე პასუხი ვიპოვოთ და აი ისიც რომ ისწავლოს, სად შეიძლება პასუხი იპოვოს, ხო? კითხოს სხვა კომპეტენტურ ადამიანს, იქში ნახოს, თუ იგივე რაღაცა ტიპის ექსპერიმენტები თვითონ აღმოაჩინოს. Აი ეს არის სწორედ სწავლის, ეფექტური სწავლების პროცესი და იგივე მრავალმხრივობას, როცა ვამბობთ, ხო, რომ ხელოვნებასთან ზიარება და ხელოვნების გზით თვით გამოხატვის შესაძლებლობის მიცემა და არა ის რომ მაგალითად დაუდო გასაფერადებელი და მხოლოდ ხელის კუნთები განივითაროს, ხო, რომ მისცეს მრავალფეროვანი მასალა, რომ დახატოს ის, რაც უნდა, შექმნას და ააგოს ის, რაც მათ სურს, ან ის თემები, რაზეც საუბრობდნენ, ან რაზეც უკითხავდნენ. იგივე წიგნიერების თვალსაზრისითაც, ხო, ბაღებში, რა თქმა უნდა, წახალისებულია და მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს უკითხავდნენ, მაგრამ როგორ უკითხავთ, ხო, რა, რამდენ საინტერესოა მათთვის ეს, როგორ სივრცეებს უწყობთ იმისთვის, რომ თვითონ მივიდეს და დაათვალიროს ეს წიგნები, რამდენად ინტერაქციულია წიგნის კითხვის პროცესი, ხო, როგორ აფიქრებ იქ, როგორ შეიძლება სიუჟეტი განვითარდეს, ან შე რო ყოფილიყავი ამ გმირის ადგილას, შე როგორ მოიქცეოდი, ან დედა შენი რას იზამდა, შე რო ესე გაგიკეთებია, ხო? აი ეს არის ის ურთიერთობები ბავშვებთან, რაც ხელს უწყობს მათ აი მრავალმხრივ და კომპეტენტურ ადამიანებთან ფად გაზრდის შესაძლებლობა. დიახ, ქალბატონ ხათუნა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულება, აქტივობა დაასახელეთ, შესაბამისად დასაწყისში ერთგვარად დაიწყეთ ამაზე საუბარი. აი უფრო სხვა დრო ვისაუბროთ ამ შესაბამისი აქტივობების განხორციელებისთვის მნიშვნელოვანია მასშტაბებლებისა და აღზრდელების კომპეტენციები. აი ამ მიმართულ ლებით დღეს რა რეალობა გვაქვს, ისევ და ისევ შეიძლება ეს მდგომარეობა განსხვავებული იყოს დიდ ქალაქებსა და პერიფერიებში თუ სოფლად. აი ერთგვარად რომ
შევა ჯამათ როგორია საერთო სურათი და ამ ხრივ ძირითადად რა გამოწვევებია? კი, სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგევართ ამ ხრივ, მაგრამ არ მინდა რომ რაღაცნაირად ცელი ჯოხი გადავტეხოთ ახსნელებზე ვთქვათ რომ აი ეს მათი კომპეტენცია არის ნაკლები, მათ უნდა გქონდეთ კარგი სამუშაო პირობები პირველებში იგივე რესურსების ხრივ და გადამზადების ხრივ, ხო? მე შეიძლება მივიღე კვალიფიკაცია, მაგრამ ეს არის დარგი ის რომ მუდმივად უნდა ვიზდებოდე რომ ეცნობოდე სიახლეებს. Ამიტომ ამ ხრივათაც თქო რომ ამბობთ აი სახელმწიფოს მონაწილეობა ამ მიმართულებითაც მუშაობ და უნდა შეიქმნას უწყვეტი გადამზადების ასე ვთქვათ სისტემა და ეს უნდა გახდეს ყველასთვის ხელმისაწვდომი. ასევე არ არის საბაკალავრო პროგრამები, უკვე აღიარა მსოფლიომ რომ ბავშვებთან მომუშავე პერსონალი უნდა იყოს კვალიფიციური და მათ უნდა ქონდეთ ბაკალავრის ხარ მინიმუმ ბაკალავრის ხარისხი და ახლა უნივერსიტეტები მუშაობენ სწორედ საბაკალავრო პროგრამებზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ახსნელების კომპეტენციასთან ერთად სამუშაო პირობები ისეთი როგორც არის მაგალითად დრო იმისთვის რომ მე ვიმუშაო პროფესიულ განვითარებაზე, ხო? იმიტომ რომ მთელი დღე რო ბავშვებთან ვარ, მე რაღაცა საღამოს ჩართები ძალიან რთულია, ამიტომ ამ ხრივათაც იგივე რაღაც პროფესიული ზრდის კიმის არსებობაც იმისთვის რომ აუმაღლდეთ მოტივაცია და უფრო მეტი ვიმუშაონ, აი ამ ხრივათ ესეც ძალიან სისტემურია და ძალიან ცნელია რომ ორ სიტყვაში ვთქვათ როგორ შეიძლება ეს მოგვარდეს, იმიტომ რომ ეს არის მრავალმხრივი პრობლემა, როგორც კვალიფიკაციის, ასევე კვალიფიკაციის ამაღლების ხელმისაწვდომობის და ასევე სამუშაო პირობების თვალსაზრისით. დიახ, ქავთა ხათუნა, ერთი კითხვაც, რაც ალბათ ლოგიკური იქნება, რომ დავსვათ თითქმის მთლიან პროცესზე ვისაუბრეთ, თვითონ ბავშვებზე, ბაღზე, აღზრდელებზეც, ამ პროცესში მშობლების მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა რა ინფორმაციას ფლობენ დღეს მშობლები საკუთარ შვილებს. მშობლები ხშირად არიან ძალიან მომთხოვნები და შესაბამისად ეს სოციალურ კულტურული გარემოც თავის როლს ალბათ ასრულებს. დიახ, მართალი ხარ, მაგრამ როგორ ესმით მათ ეს ასაკი? გასაგებ პროფესიულ დონეზე რაც ვისაუბრეთ, თუმცა ერთი ჩვეულებრივი მშობლისთვის როგორია ეს ამ მხოლოდ ბავშვის აყვანაა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესშიც მშობელი მხარდამჭერი იყოს და ეს არის ჩვენი სისტემის პრობლემა, ოჯახების ჩართულობა, ამასაც ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. კარგი ბაღი არამხოლოდ ბავშვისთვის არის და მის განვითარებას ემსახურება, ან მშობლის განვითარება განათლებასაც ემსახურება, იმიტომ რომ კომპეტენტურ აღზრდელთან ურთიერთობით, რომელიც აგარიშვალდებულია მშობელთან, როგორ მუშაობს, რას აკეთებს და ხელს უწყობს მშობლის ჩართულობას, აი ამ თანამშრომლობაში მშობელიც იზრდება. ეს პრობლემები ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტივად ვიტყვე ხო, როდესაც ასე ვთქვით, რომ დაიწყეთ უფრო მეტად ბავშვების რაღაცა ხელი შეუწყოთ, რომ ითამაშონ, ამით მეც სწავლობენ. იქ იყო მაგათ პრეტენზიები, რომ ეს რა ბაღია თუ რაღაც ლექსები არ მოიტანა, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბაღში არ უკითხავენ. რა ბაღია თუ ისეთი ზეიმები არ ტარდება, გამოვაწყო ბავში ისე როგორც მე მინდა, ან რა ბაღია ხა თუ სუფთა ჩაცმულს წავიყვან, ზვირიანი ან რაღაც ისეთ ტანსაცმელი და დასრული მოდის, ხო? ანუ შობელმა უნდა იცოდეს, რომ აი ეს თამაში რამდენიმე ემსახურება, ხო? იგივე ქვიშაში თამაში, ესეც ისა გვაქვს სტუდენტებთან. საგანმანათლებლოდ ერთი აქტივობა, რომ ქვიშაში თამაშის ვიდეოს უყურებენ ბავშვებს და მეორე ვეუბნებით, რომ აი ხა განვითარების კუთხით შეხედეთ და იფიქრეთ, აი ეს ქვიშაში თამაში რამდენი არის განვითარებას უწყობს იმ კონკრეტულ ვიდეოში ხელს და აღმოაჩენენ მე, რომ ეს არის ძალიან, აი რომ ვამბობ მრავალმხრივ განვითარებაზე, აღმოჩნდება, რომ ეს ქვიშაში თამაში არის მეცნიერებაც, იმიტომ რომ იქ უყურებენ ქვიშა წყალს, რო ასხამს ხვანაირად არის, ნაკლებ წყალში უფრო ფორმას იღებს. ეს არის მეცნიერება, როგორც ზუსტი მეცნიერება მათემატიკის სახით, რომ ამ ვედროში ამდენი ჩაიყარე, იმაში იმდენი, რომ ვაჭერ ხელს იპრისება და მეტი ეტევა. ეს არის თვალისა და ხელის კოორდინაცია, რომ ჩავყარო, გადმოვყარო. ეს არის კომუნიკაცია ბავშვებთან, იმიტომ რომ ერთად რაღაცას აშენებენ. ეს არის შემოქმედებითობა, თუ იმ ქვიშაში კიდევ რაღაცები დაუმატე. თუ უფროსი იქვე თამაშობს და იმისას იმეორებს კიდევ პატარა ასაკის ბავშვი, ეს არის იმიტაცია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მოკლედ, ყველა უნარები, ხო, კომუნიკაციური, შემეცნებითი, პრობლემის გადაჭრაც და სოციალურიც, ყველა უნარები ვითარდება. ერთი შეხედვით და ესე ხელისმებზე და არ შეიძლება თითოეულ აქტივას შეხედოთ. ხო, ეს რაღაცა ჭუჭყიანი თამაში, რომელიც ხო, ამიტომ აი ის რომ ეს არის ძალიან სამუშაო პროცესი და ბავშვები რაც უფრო დასრულები არიან, რაც უფრო ხმაურობენ, ხო, ესეც არის, როცა შედიან მონიტორები და უშოთ
თამაშობენ თუ სუმათ არიან. ხო, რაც უფრო ვერ აქცევს ყურადღებას ბავშვი, ვინ შედის და უფრო ესეთ ფუსფუსია ხმაურიან, ესე იგი იქ საინტერესო პროცესები მიდის და დიახ, ქაბოდან ხართ უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ეს აქტივობა, თამაში თუ პროცესი, რაც ბავშვები არიან ჩართული. ერთგვარად უკვე შეჯამებად შეგვიძლია, რასაკითხიც გვაინტერესებს, ვრცელია ეს თემა, თუმცა აი მოკლედ რისი თქმათ შეგვიძლია ბაღების უფრო მეტად ინკლუზიურობის, ხელმისაწვდომობის თემაზე და ერთგვარად გამრავალფეროვნებაზე, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში ამ თითოეული მნიშვნელოვანი კომპონენტის დანერგვაზე რისი თქმათ შეგვიძლია. Კი, ამ ხრი ძალიან დიდი ნაბიჯია წინ გადადგმული, იმიტომ რომ სპეციალური საჭრობის ქონე ბავშვებისთვის ბაღები ღია. Убралот их рахтех ხდება ესეც გამოწვევა ბუნებრივია, ჩვენ რო საუბრობთ ინფრასტრუქტურის გაუმართავობაზე, ეს ბუნებრივია, ხება სპეციალური საჭიროების ქონე ბავშვებს კიდევ უფრო მეტად ეხება გარკვეულ საჭიროებებს. Როდესაც საუბრობთ აღზრდის კომპეტენციაზე, ეს აისახება კიდევ უფრო რთულად, აისახება სპეციალური საჭიროების ქონე ბავშვთან. Როდესაც საუბრობთ თანაფარდობაზე, ესეც ერთ-ერთი გამოწვევაა დიდი ქალაქების ბაღებში, რომ ამბობთ განსხვავება რა არის სოფლის და ქალაქის ბაღებში, რომ ძალიან ბევრი ბავშვია, ძალიან ცოტა უფროსთან. Და ასე ვთქვათ, ვიწრო გარემოში, ხო, ესეც სირთულეა სპეციალურ საჭიროების ქონე ბავშვში. Ანუ ღია აკარები, შედიან ბავშვები, მაგრამ რამდენად უზრუნველყოფს ის გარემო იმას, რომ ბავშვები ჩართულები იყვნენ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ის, რომ მივიყვანე და ბაღში დავტოვე, ხო? არც ტიპიური განვითარების ბავშვისთვის, არც სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვისთვის. ეს უნდა იყოს ხარისხიანი და ინდივიდუალურ ბავშვზე მორგებული. იმიტომ რომ ინგლისური განათლება პრინციპში ეს არის ხარისხიანი განათლება. იმიტომ რომ ხარისხიანი განათლება ჩვენ რას უძახით, რომ ინდივიდუალური ბავშვი საჭიროებებს ერგება. ეს სპეციალურ საჭიროების მქონე ბავშვის მოიაზრება ბუნებრივია, უბრალოდ ცოტა უფრო მეტი კომპეტენცია გჭირდება და გარკვეულ შემთხვევებში ცოტა მეტი რესურსი ინფრასტრუქტურის სახით. დიახ, იმედიან სახელმწიფოში გამოიძებნება ეს რესურსები და როგორც არის მნიშვნელოვანი საკითხი, ეს ბავშვის საუკეთესო ინტერესი იქნება დაცული ნამდვილად როგორც ბაღებში, ასევე უკვე შემდეგ პერიოდშიც. თქვენ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა. იმედი გვაქვს, რომ იქნება გარემო შესაბამისი და შესაფერისი ბავშვების საჭიროებების და ინტერესების მიხედვით. დიახ, და მოყვებს შეხსენებ ხათუნა დოლიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი იყო #stumari. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შეცვალა რუსულმა აგრესიამ და უკრაინაში შეჭრა მსოფლიო პოლიტიკის დღის წესრიგი, თუ როგორ განაპირობა ომმა უსაფრთხოების საკითხების გადახედვა რიგი ქვეყნებისთვის, კონკრეტულად კი შვედეთის და ფინეთის გადაწყვეტილებაზე ვისაუბრებთ. ამ ქვეყნებმა მრავალწლიანი ნეიტრალიტეტის პოლიტიკის ნაცვლად ნატოში გაწევრიანება გადაწყვიტეს. ფინეთისა და შვედეთის პირობა პირებმა ნატოში გაწევრიანებაზე ოფიციალური განცხადი ბრიუსელში ალიანსის შტაბ-ბინაში კვირიცი შეიტანეს. ორი ქვეყანა ალიანსში გაწევრიანების პროცედურების დასრულებას დაჩქარებული წესით წლის ბოლომდე მოელის. თუმცა საერთაშორისო დონეზე აღწერთა სხვადასხვაობა ამ ქვეყნების ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებაზე არის განსხვავებული, მაგალითად საყურადღებო თურქეთის პოზიცია. შვედეთისა და ფინეთის ნატოში გაწევრიანების პოლიტიკური ნებისა და პროცედურული დეტალების შესახებ გიორგი ხატიაშვილი, მისისიპის უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორანტი, ხოლო თურქეთის პოზიციის შესახებ სანდრო ბაკურაძე, თურქოლოგიის უბრალოდ ჩვენ გიტოვებთ ამ ვიდეოს და გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე. შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ მთლიანად შეიცვალა, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების არქიტექტურა ევროპაში. ჩვენ ვიცით, რომ ფინეთი, ასე ვთქვათ, 1955 წლის შემდეგ არც ნატოს წევრი იყო. და პირიქით, ეს ტერმინი არსებობს, ფინლანდიზაცია, ხო? ჰქონდა ახლო ურთიერთობები საბჭოთა კავშირთან და ამავდროულად რჩებოდა დასავლური კაპიტალისტური სამყაროს წევრი. ხოლო შვედეთი ნეიტრალური იყო როგორც მეორე, თუ არ ვთქვი, ასევე პირველ მსოფლიო ომში და უნდა გვესმოდეთ რა ტექტონიკური მასშტაბის ცვლილებები მოხდა, როდესაც შვედეთმა გადაწყვიტა დაახლოებით 200-ლოვანი ნეიტრალური პოლიტიკის მიტოვება და ნატოში გაწევრიანება და ასევე ფინეთმა შეცვალა ის პოლიტიკა, რაც მას ჰქონდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გამოიწვია რუსეთის თავდასხმამ უკრაინაზე და იმ აგრესიამ, რაც რუსეთის ფედერაციამ განახორციელა უკრაინაზე და მოგეხსენებათ, ფინეთს უზარმაზარი საზღვარი აქვს რუსეთთან და ფინეთის სახელმწიფო მიიჩნია, რომ მას სჭირდებოდა მეტი უსაფრთხოება და მეტი დაცულობა.
ნატოში გაწევრიანება ხდება კონსენსუსის პრინციპზე, ანუ ყველა ქვეყანა უნდა იყოს თანახმა და ყველა ქვეყნის პარლამენტში უნდა მოხდეს ამ სხვათ გაწევრიანების რატიფიცირება. რთული პროცედურა არ არის, თუ არსებობს პოლიტიკური ნება, თუ იმ ქვეყნის მთავრობები მზად არიან მიიღონ თქვათ შვედეთიც და ფინეთიც, პრობლემა არ იქნება. მოგეხსენებათ, ამერიკის სენატში საჭიროა 67 ხმა რატიფიცირებისთვის და მე მგონი ამ მხრივ პოლიტიკური კონსენსუსი არის რესპუბლიკელებსა და დემოკრატებს შორის. რაც შეეხება საქართველოს პერსპექტივას, ის ფაქტი, რომ ფინეთი და თქვათ შვედეთი მაპის გარეშე მიიღეს, ერთის მხრივ ჩვენთვის დამაიმედებელი უნდა იყოს, რომ როდესაც თუ და როდესაც იქნება პოლიტიკური ნება, საქართველოს შეიძლება გაწევრიანდეს მაპის გარეშე. ეს ჩვენთვის დამაიმედებელი. ამავდროულად ეს პოლიტიკური ნება როდის გამოჩნდება, რა თქმა უნდა, ხა მე მკითხავი არა ვარ და ნათელხილველი რომ ეს გიპასუხოთ. ცალსახა პასუხია, რომ ეს ომი და ამ ომის შედეგები მნიშვნელოვან წილად განაპირობებს თუ როგორი იქნება ნატოსა და საქართველოს ურთიერთობა. შესაბამისად ჩვენ და ვიმედოვნოთ, რა თქმა უნდა, უკრაინა გაიმარჯვებს და ჩვენ და ვიმედოვნოთ, რომ ვინაიდან ფინეთი და შვედეთი ასე სწრაფად მიიღეს ნატოში, თუ იქნება პოლიტიკური ნება და მზაობა, საქართველოს ასე ვთქვათ აპლიკაციის დაჩქარებაც შესაძლებელია. მადრიდის სამიტიდან ველი მხარდაჭერას კვლავ აღნიშნავს, რომ კარი ღია და ასევე რასაც ქვია ხელშესახებ მხარდაჭერა, ეს სამხედრო დახმარება, ეს იქნება თქვათ კიბერუსაფრთხოება და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ვლადიმერ პუტინის განცხადება, რომ რუსეთს არანაირი პრობლემა მათთვის გასაკვირია, მაგრამ არანაირი პრობლემა არ აქვს, რომ შვედეთი და ფინეთი გაწევრიანდეს ნატოში, ვინაიდან ამ ქვეყნებთან რუსებს არ აქვს ასე ვთქვათ თვალებში პრეტენზიები. რუსეთისთვის პრობლემა იქნება, როგორც პუტინმა განაცხადა, არა ფინეთის ნატოში გაწევრიანება, არამედ ნატოს სამხედრო ინფრასტრუქტურის გათავსება ფინეთის ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, პუტინმაც და მედვედევმაც განაცხადეს, რომ იქნება შესაბამისი პასუხი. ამ პასუხის, ასე ვთქვათ, არქიტექტურაში შეიძლება განვიხილოთ რაკეტის გამოცდა, შეიძლება განვიხილოთ შემდგომ ეტაპზე ან ენერგეტიკული შანტაჟი, ან ვირტუალური კობინების ადგილმონაცვლეობა თვითონ რუსეთის ტერიტორიაზე ფინეთის საზღვართან მიახლოება. რაც შეეხება მზაობას ევროპის მხრიდან, ეს გამოიწვია რამდენიმე ფაქტორმა. პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ შვედეთსაც და ფინეთსაც იღებენ პოლიტიკური მაპის გარეშე და ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ პირველ რიგში რუსეთის აგრესია უკრაინაზე, მეორე ის არის, რომ საქართველოს და უკრაინისგან განსხვავებით ფინეთს არ აქვს არანაირი ტერიტორიული კონფლიქტი რუსეთთან და ასე ვთქვათ, ის გეოპოლიტიკური მუხრუჭები, რაც ვთქვათ მოქმედებს უკრაინაზე და საქართველოსზე, არ მოქმედებს ფინეთზე და შვედეთზე. და მესამე, რა თქმა უნდა, განსახილველია ასევე თურქეთის პოზიცია. Biz bunları neyine güveneceğiz? Ha, pazartesi günü Türkiye'ye geleceklermiş. Ya bizi ikna etmeye mi gelecekler? Kusura bakmasınlar. Yorulmasınlar. Her şeyden önce Türkiye'ye yaptırım uygulayanların bu süreç içerisinde bir güvenlik örgütü olan NATO'ya girmelerine biz evet demeyiz. Erdoğan'ı რომელიც დამბრუნდეთ სტილობს, რომ ფაქტობრივად თურქული რევანშისტული, რედენტისტული და იმპერიალისტური პოლიტიკის ნიადაგზე ააგოს საკუთარი პოპულისტური იმიჯი და ამ მხრივ მოახდინოს საკუთარი შიდა მხარდაჭერის მობილიზება. სავსებით სავარაუდო იყო, რომ აქტიურად გამოიყენებდა ყველანაირი სახის შესაძლებლობას სავაჭროდ და იყენებს კიდევაც. ტერორიზმი და მსგავსი რაღაცები ამ შემთხვევაში უბრალოდ საბაბია და სხვა საკითხები, სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ყოფილიყო მსგავსი რაღაცა სიტყვაზე, მაგალითად თუნდაც იგივე პირობითად, როგორც საქართველოს და უკრაინის ნატოში მიღება ყოფილიყო საქმე, იქაც რაღაცას გამოიგონებდა და იქაც შეიძლებოდა, რომ რაიმე სახის დივიდენდები მიეღო ამ საკითხის საკითხებში. შესაბამისად, შვედეთის და ფინეთის შემთხვევაში პირობ ტერორისტები მხოლოდ მხოლოდ საბაბია, რეალურად კი ერთხელ ერთის სულს საკუთარ ამობრჩეველს აჩვენოს, რომ თურქეთი მართლაც ისეთი მნიშვნელოვანია მსოფლიოსათვის, როგორადაც ამას ერდოღანის პროპაგანდა წარმოაჩენს და ისეთივე ძლიერი და გავლენიანია ნატოს შიგნით, როგორადაც იგივე პროპაგანდა წარმოაჩენს მას. და ამ შემთხვევაში
ситуация, როგორც დასასრულის მიუხედავად, ერდოღანის როგორც ძლიერი ლიდერის იმიჯის ამომრჩეველში, ყველა ვარიანტში გადაფიქრებს რადგანაც ამომრჩეველის ეს კატეგორია, როგორც წესი, უცხოურმედიას და ოპოზიციურ მედიას არ ეცნობა და შესაბამისად როგორც უნდა დაფთავდეს ეს ყველაფერი, ისე თუნდაც ისე დაფთავდეს როგორც მუდელი ბრანსონის შემთხვევა 2018 წელს, დიდი ალბათობით ერდოღანის ამომრჩეველისათვის კარგი ხალხი ცნობი დარჩება. Და შეხება ეგრეთ წოდებულ ტერორისტებს დავიწყოთ იქიდან, რომ შვედეთში კარგახანი არის თავშესაფარი როგორც ქურთი, ისე არაქურთი დისიდენტებისათვის და პოლიტიკური მოღვაწეებისათვის და ამ მხრივ ძალიან უკმაყოფილებას იწვევდა არა მხოლოდ ერდოღანის ხელისუფლებაში, არამედ მის წინამორბედ ფაქტობრივად შეიარაღებული ძალების მიერ მხარდაჭერილ რეჟიმებშიც და შეიძლება ითქვას, რომ ისინიც მსგავსი აზრის იყვნენ შვედეთზე და ფინეთზე, მაგრამ რადგანაც 90-იანი წლების თურქეთის სამხედრო ისტემლის შემდეგ ნატოსადმი დამოკიდებულება უფრო განსხვავებული იყო, მიუხედავად თავიანთი უკმაყოფილებისა, პრაგმატული მოსაზრებებიდან გამომდინარე, ნატოს ძალიან გაღიზიანებას ერიდებოდა. ასე უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტორიც, რომ თურქეთში ზოგადად მიუხედავად ელიტის პოსტდასავლურობისა ცივილის პერიოდში, ეს პოსტდასავლურობა პირველ რიგში კომუნიზმის და რუსული საფრთხის შიშით იყო განპირობებული და მას რაიმე სახის იდეოლოგიურ სენტიმენტალური დატვირთვა არ გააჩნდა ევროპული ღირებულებებისა და ერთგულებათა მსგავსი და ამავე დროს მოსახლეობის დიდი ნაწილი მკვეთრად ანტიდასავლურად იყო განწყობილი და უარყოფით დამოკიდებულება ჰქონდა ნატოს მიმართაც და ერდოღანმა ეს კარგად იცი. შესაბამისად ნებისმიერ სიტუაციაში ნატოზე შეტევის მიტანა მას პოლიტიკურად დაბრუნდ არაზარალებს, რადგანაც ოპოზიციაშიც კი საკმაოდ ბევრი მის ამ შეხედულებებს მიზიარებს. თავდაპირველად მართლაც ჩანდა, რომ თურქეთი შეიძლება დომოდა იგივე მაგალითად დასავლეთ ტურკისპირეს ტერორისტულ ორგანიზაციად და აღიარებული ქურთის წარმომშვედა პარტიის მხარდამჭერებისა თურქეთს იგივე გულენისტების დაბრუნება, მაგრამ მას შემდეგ რაც გაირკვა, რომ იგივე მაგალითად ერთ-ერთი პირველი ექსტრადიციას თურქებმა მოითხოვეს იყო მაგალითად გამოცემული რაგიბ სარაქოვი, რომელიც უფრო იმით შეცნობილო სომხების გენოციდის შესახებ პირველი წიგნი გამოცა თურქეთში ჯერ კიდევ 70-იან წლებში, ან წლების წინ გარდაცვლილი ქურთი მწერალის სირაჯ ბილგინი. მე უკვე ათელი გახდა, რომ ეს ყველაფერი მთლიანად უფრო სხვა რამეზე იყო ორიენტირებული და კლასიკურ დიპლომატიურ ხერხთან ჰქონდა საქმე, როდესაც აგზავნი მოთხოვნების ზარმაზარსიას, რომ იქიდან მხოლოდ ერთი ან ორი დაკმაყოფილონ, ანუ მოითხოვენ მაქსიმალური, რომ მიიღო მინიმუმი. დიდი ალბათობით იმით უნდა გავითვალისწინოთ იმას, რომ შვედეთმა უკვე მოხსნა თურქეთსა და იარაღის გაყიდვასთან დაკავშირებული ემბარგო. საბოლოო ჯამში ეს საკითხი დიდი ალბათობით სწორედ იარაღის ემბარგოს მოხსნით და სავარაუდოდ ეკონომიკური კრიზისით გაჭარბული თურქეთისათვის რამდენიმე შეღავათიანი სესკის მიცემით მოგვარდება, ანუ აქ არ უნდა ველოდოთ, რომ რამე ისეთი მოხდება. თუმცა ერდოღანი შეეცდება, რომ გარკვეულწილად გააჭანჯლოს ეს ყველაფერი, გაწმოს ეს ყველაფერი და საკუთარ ამომრჩევლს შეუკვდა შთაბეჭდება, რომ თურქეთი მართლაც ხმალ ამოღებული ებრძვის ტერორიზმს მსოფლიოს გარშემო.